Samegrelos is Tikia Sebzui and Movardil Mahwarts of Masamegrelos, Huti Rayoni da Zarala, Ali Ojahepshi, Mosaklobas, Saklepshe Warda, Dazi and Dashi Dasa Soplogzebi Zugdidan Pirda Pretershibolo Informatit, Chemsko Legapata, Laguila was of Tautpata, Ramgomare Bam Droid to Samegreloshi, Darauden of Bizarra Limiatka, Rayons. Tiaktornike, Zugdici, Akhlakhan shetqda, tsvima, tumtsa, tsukhel mosulma, gvartsopma, ramodeni mesopeli dazarala, saubari aris zugdidis soplebze, konkretulad, atamde sopelia dazaralebuli, tsvimam dadidebulma mdinarebma, tsalekes, soplis shida gzebi, daangries, khidebi, sakhlebshi, pirl sartulebze, shevarda, tsqali, aseve daghupulia, shinauri phrinvelebi, tsqovelebi, soplis nagebobebi, რომლებიც ამ ადამიანებს ჰქონდათ ასევე არის დანგრეული ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ სოფელ ჯიხაშკარის და ოდიშის მკვიდრების სინქრონები სადაც ისინი აი ამ ზარალზე საუბრობენ შიგნითა შემოიჭრა არ დაუტოვები არს მასში ვარ არ გაზი არ ტელევიზორი და არც არაფერი ამის აღდგენა შეიძლება და რაღაც 25000 ლარით და ჩემს განცხადებებს ყურადღება არ მიაქცია. აგერ ხედავთ ბანონო, აქ წაიღო ყველაფერი, მიწის ფართობი წაიღო. სამაშველო სამსახურს ზუსტად 5 საათზე დაურეკე. 6 საათი იყო მოსული არ იყო, ზუსტად 7 საათზე ხელმეორედ დაურეკე და მითხრა, გასულები არიანო, ქალბატონო და ვეღარ მიაგნესო. Tornike, ჩვენ ახლა რამოდენიმე წუთის წინ დაურეკეთ ზუგდიდის გამგებლის მოადგილეს თენგი შანავას, რომელმაც თქვა, რომ კომისია არის უკვე შექმნილი, სპეციალური კომისია, რომელიც ითვლის აი ამ ზარალს და რამოდენიმე დღეში ისინი დადებენ ზუსტ ციფრს თუ რამდენია ეს ზარალი. ჩვენ ასევე ჯიხაშკარში შევესწარით ადგილობრივ გამგებელს პაატა ებრალიძეს, რომელიც სწორედ აი ამ ზარალის დათვლას ახდენდა. ჩვენ შეგვიძლია ახლა გამგებლის კომენტარიც პირდაპირ ეთერში ვნახოთ. მდინარე ტაჩიამ გადმოვიდა კალაპოტიდან და დააზიანა მოსახლეობის საკარმიდამო მიწის ნაკვეთები, დატბორა საცხოვრებელი სახლები და მზიანი მიაყენა 20 ოჯახი გვაქვს დათვლილი და თავად სავარაუდოდ 35-მდე ზუგდიდში, არა მარტო ზუგდიდშია დღეს სტიქია, არამედ სამეგრელოს სხვა რაიონებშიც, კონკრეტულად გარესამყაროს არის მოწყვეტილი სოფელი ობუჯი, ეს არის ტალენჯიხის რაიონის სოფელი. ხიდი, რომელსაც გარესამყაროს ეს სოფელი უკავშირდებოდა, უკვე ჩანგრეულია. ასევე სტიქია მძინვარებდა დღეს მარტულში და ხობში. ჩვენ რამოდენიმე წუთის წინ ველაპარაკეთ ენერგოპროჯორჯიას წარმომადგენლობას და მათი ინფორმაციით ამ დროისთვის სამეგრელოს 10000-ზე მეტი აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, თუმცა აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. თორნიკე. მადლობა პაატა, სტიქის ზონიდან ჩემი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა საუბრობდა.